ეხლა აქა ხო ვართ ერთი 50 კაცი ხო ვართ შეკრებილი. ამ 50 კაციდანა თანხმდებით თქვენა რომ დაბლითა მხარე სახელმწიფოსგანა გადმოვიტანო ბალანსზე და ძლევიჯვრელებსა მოგცეთ ის მიწა და მერე ის თქვენი ფულით შემოვღობოთ და იზოლირებული გავხადოთ. ზაზა დღეს რა დღეში ვართ ხალხი? ლიჟბი იყვე და უკვე აღარ თანხმდებით მეტი გეკითხა. იშლება, სულ იშლება ბიჭო. კარგ ვარიანტს აბა მაშინ რა თანახმა ვის ახართ ხელი აცით. აცი თანახმა ვარ აჰა ორ ხელს ავწერ ჰა? მე კედელკენ წავიდე მანქანით. ეს თანხმა ეგრე წდება ისა ლევან საერთოდ ეს საკითხი. აი ბაქიას ბიჭის ბოლოზე ვარ მე. ღობე მაქვს გაკეთებული. სეტკა არის ისე გაკეთებული, რომ რა ვიცი. იქით რო შევწვიო, არც ეგ გამოვა თანა იქ მაქვს ხილი ჩაყრილი. ხო. ხო და რავი, გზა არის 4 მეტრა სულა. ეგ თავის არხია. სულა, ო. ხო და 3 მეტრა აღარ რჩება რა გზა. არა, არხიანა არა. სულა არხია პატარა ის. ეხლა მაშინ რა რაღაც თქვენა ერთი აი ეგ რო შევწვიო მე ღობე, იქ ვკარგავ ბევრს. სახელი მითხარი. ანზორი. მე ვარ დირგველი. დირგველი. დირგველია შემოგვედი რა. ზესიძე არის. ახლა მაგრამ მომისმინე. ეხლა მომისმინე გინაცვალე. კი ბატონო ზესიძეა ჩვენია რა. ნახევარი დირბი აქ არის გათხოვილი და რა მოხდა? ხო და აი მაგაზე ეხლა მე მოდი ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ ეხლა. თან უნდა შეთანხმება მივაღწიოთ და იქა სადაც სოფელსა ჭირდება და გზა უნდა იყვეს საკმარისი რაც არის, ან არა და მე კოორდინატებს ავიღებ. მოვალ, მოვიყვან ჩემ სამსახურიდან ხალხსა, რომ მეტყვია რომ გზა არის იქა ამდენი მეტრი და ამდენი მეტრი უნდა იყვეს, მერე შენ აღარ შეგეკითხები და აღარც მირიანსა და აღარც ბაქიას ბიჭებსა. მოვიყვანთ გრეიდერსა, ჩავხვეტავთ იმ ადგილსა, გაგითავისუფლებთ. გაუთავისუფლებ უფრო სწორად და სოფელსა. რა ვიმე. ხო, აი რა გაწერი ეხლა თუ თქვენა თქვენი ნებით არ გინდათ რომ იქა მე ერთი დედაჩემი ერთი იყო და მოიყვან და ძლევჯვრის სასაფლაოზე მისაფლავე. მეორე და არა მყავს. თქვენები უნდა დაიმარხონ 100 წელია ცოცხლ. ეხლა ეგ მესმის, მაგრამ ერთ კაცზე და ორ კაცზე ხო არ არის მაგ. ერთ კაცზე და ორ კაცზე არა. ეგ არის მამაპაპეურ დატოვებული. ერთ კაცზე, ერთი მომისმინე ეხლა. მომხედე ერთი წუთი, მოიცა, მოიცა, მოიცა. აი სოფლის მოიცა დამაცადე. ნაკვეთში რომ ერთი წუთი დამაცადე ბიჭო, დამაცადე. იქა გექტარში. რომელ მამაპაპეურზე მეუბნები, მთელი ბავშვობა მანდა მაქვს გატარებული, ბაღი მქონდა ხოლმე და წინ და უკან დავრბოდი სულა მანდა და მე მახსოვს რომ 6-7 მეტრის გზა იყო და ღობეც არა ქონდა. რა მამაპაპეურს ეხლა ძლევიჯვილებს უმტკიცებ შენა მამაპაპეული სადა ქონდა? ეს ისე კაცი არა ძმაო, მე მაგას არა ძმაო, ვერ გეტყვი შეგვიძლია. სოფელში ჯიგარო, აი ძმაო, ნაკვეთებში იწევენ, საძოვრები არ დატოვე და მე შევწიო რა. ეგეც არა, შეიწიოზე არა. იმაზე იწევენ, აი ნაკვეთებში იწევენ, მე ის დავტოვო ეხლა. ერთი წუთი კაცო, დატოვო რა, შენა უკანონოდ კი არა. ჩემ გარდა კიდე არის კაცი. შენ გარდა ვინც არის კიდე ისიც დატოვებს მერე კაცო. სოფელსა ჭირდება და სოფლის გზა არის და თავის დროზე იყო. ვიღაცა იმ მეტრას არ შეიწევს მინდორში, ვიცი მე. მომისმინე. ანზორა, ანზორა მოიხედე ჯიგარო, შენა ალემა რო დაგიტოვა ის, შენასი ვარ. იმასა ხო აქვს მიზომილი, მომისმინე. მიზომილი ხო აქვს? იმისაქეთა შენ გადმოწიე ალემა, ბაქიემოთ პეტრე და პავლემა ჩაატარებენ და შეწებენ უკანა და თუ შენა იმდენი გაგღია, კიდე გამოწიე აქეთა, გამიგე რა საუბრობია, ხო მივხვდი? კი ბატონო. თუ შენა გადმოწეული გაქვს, ძმაო, შეგაწეინებ, თუ კიდე გეკუთვნის, კიდე გადმოდი კაცო, ხო არავინ არ გეუბნება. ეხლა მე ეხლა რომ მოვიდი აქამდე ეხლა მოვთხოვ კაკალი შავ აქა და არ გავიმააქ მეთქი კაცო, ხალხი მაპატიებს, ხო არ მაპატიებს, ჩემია კაცო. 50 წლის აი კაკალი იყო საზღვარზე, ეგ ვიცი. უნდა მოვიყვანოთ და გაგვიყვანოთ სად. რიყი არის. ეხლა.